18 წელია მუშაობ ბაზალეთის საექიმო ამბულატორიაში. ეს არის ბაზალეთის საკრებულო, რომელშიც 18 სოფელი არის. ეს 18 სოფელი საკმაოდ ვრცელ ტერიტორიაზეა განთავსებული. სოფლებს შორის არ მოძრაობს ტრანსპორტი. მოსახლეობას უჭირს საკმაოდ გადაადგილება როგორც ამბულატორიამდე მოსვლა, ასევე ამბულატორიდან მერე რაიონულ ცენტრში კვლევების ჩასატარებლად მგზავრობა. ქრონიკული დაავადების მართვასთან დაკავშირებული პრობლემები არის ძირითადად მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანი და ჩვენი გამოწვევაც ეს არის, რომ მოახდინოთ ამ დაავადებების პრევენცია და შემდგომ შესაბამისად ახალი მიდგომების მიხედვით მკურნალობა და მათი პატრონაჟი. აგრეთვე ყავს ბავშვთა ასაკი, სადაც მნიშვნელოვანი არის ადრეული განვითარების ეტაპების მეთვალყურეობა და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ახალი ინფორმაცია მიეწოდებოდეს სოფლის ექიმს, რაშიც ძალიან დაგვეხმარა კარიტასის პროგრამა. გარდა იმისა, რომ მოგვეწოდა ახალი ინფორმაცია პროტოკოლების და გზამკვლევების სახით, აგრეთვე ჩატარდა ონლაინ ტრენინგები, აგრეთვე ჰქონდა სუპერვიზიები ადგილზე. გავეცანეთ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციებს, რომელიც ექიმისთვის აუცილებელი და საჭიროა, რასაც მე შემ პრაქტიკაშიც ვახორციელებ. ჩვენი მოსახლეობა არის ამით ძალიან კმაყოფილი. პროექტი 3 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა და ამ დროის მანძილზე შეიქმნა პირველადი ჯანდაცვის საინფორმაციო სისტემა და ასევე განხორციელდა შესაბამისი ტრენინგები ოჯახის ექიმებისთვის და ასევე ოჯახის ექიმებისთვის სოფლად, რამაც მისცა საშუალება მათ აღჭურვილიყვნენ შესაბამისი უნარჩვევებით. ორივე ღონისძიება უმნიშვნელოვანესია ამ ეტაპზე ქვეყნისთვის, ვინაიდან მოგეხსენებათ მიმდინარეობს პირველადი ჯანდაცვის რეფორმირების პროცესი და სწორედ ამ პროცესების ხელშეწყობას ემსახურებოდა ამ ღონისძიებების განხორციელება. პროექტის ფარგლებში განახლებული პროტოკოლებისა და გზამკვლევების შესაბამისი ონლაინ სასწავლო კურსები შეიქმნა. ოჯახის ექიმებს და ზოგ შემთხვევაში სპეციალისტებსაც კი შესაძლებლობა ექნებათ გაიარონ სასწავლო კურსი ონლაინ სახლიდან ძალიან კომფორტულად და მიიღონ შესაბამისი კრედიტქულები, რომელიც სავალდებულოა, იმიტომ რომ განახორციელონ თავიანთი პროფესიული საქმიანობა. ყველაფერი ის, რაც ჩვენ გავაკეთეთ ამ 3 წლის განმავლობაში, ეს შეეხება თუნდაც იმ ტრენინგებს, თუნდაც იმ უწყვეტი პროფესიული განათლების კურსებს, რომლებიც შევიმუშავეთ და პირველი პრეცედენტი იყო პრაქტიკულად ონლაინ კურსების, რომელიც დამტკიცდა სახელმწიფოს მიერ და სამინისტროს მიერ. ეს შეეხებოდა თუნდაც იმ პრაქტიკულ პროტოკოლებს და კლინიკურ გზამკვლევებს, რომლებიც წარმოადგენენ კლინიკური გადაწყვეტილების საფუძველს ოჯახის ექიმებისთვის. ეს რა თქმა უნდა არის საფუძველი და საძირკველი, რომელიც ფიქრობთ, რომ ნიშნავს და შეუწყობს ხელს მომავალ პირველად ჯანდაცვის რეფორმას.